ლემურებთან გინდათ შესვლა? უეჭველი, წავედით ლემურებთან. აი, აქ ვინა? წინავს. დედა, პანიკა არ დაიწყო, ლემური რო დაგახტება. ვიდეოებს გადავიღებ. არ მინდა რომ დამახტეს. King Julian. ნახე რა კაცია, აი ამის როგორ უნდა შეგიჟინდეს, ნახე რა როჟაა. და ხალხს ეხედე შიგნით. Mauricio, I can't move it anymore. ჰა? Sorry. აა, კიდე გადასახდელია? კი, 5 ევრო. 5 ევრო მიშტერია. გადავიხალოთ, რავი, მინდა ლემური რო დამახტეს. მე არ მინდა. Can we enter? Yeah, just push the door. Oh, okay. Sorry, it's locked on the inside. მე არ მინდა. Hello. Got it. Right. დედა, წამონ, კაი, ის არის გამოცდილება. All of you. Okay. Can Yeah. I get you to wash your hands, Okay. please, guys? Thank you. Okay. Un momento. What's the rules? I will Tell us the rules. I will tell you the rules. I will keep you safe. Three. დედა. არა, დავიწყე. სპირტი დაისხი. დავიწყე, კი, დავიწყე. კაი, დაიჭერა Now, მაშინ. here we go. So, hold your cups tight. Okay. Let the levers take the food. Okay. So don't put your hand in the cup. Okay. Okay. Don't cover the cup. Okay. აჰა. You can touch them, Okay. but please only touch on the bottom. Okay. So don't try to touch the head or the tummy. Okay. Okay. The most important thing, especially for the men, please do not try to pick them up. Okay. That's when they will bite. If Okay. there's any blood, I feed the men to the tigers. Okay. You mean if any blood If there's out? any blood on you, I take you to the tigers and I just throw you in. If I have any blood on me, I am the one who suffered. Why you are throwing me to the tigers? ნახე, სადა დაკიდე. გველოდება. There you go, my darlings. There's your food. Thank One you, second, thank I'll you. come and get you through. So you're ready? წაიგე, თავზე დამახტე მათი წაიგე. It's easy. It's easy. So come nice and close, and then as quick as you can. 1, 2, 3. Okay. Go, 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 go. დროს გაიცა. That's it. Don't worry, don't worry. You're okay. ვაიმე, რამდენი არის აქ? ვაიმე. გია, სხვები ფიქრია გადაიქ. და შემოდრიალდი. სო, დამშვიდი, არ გიშვებიან არაფერ, ჭამენ უბრალოდ თავისით. გიშენია. ამას როგორ მისნა. ბიჭო, ეს ნახე. What the fuck? Take. ეს მაკამა. დამიპყრეს. ვახ, ჩემი. ა თავზე მიშა იღებ. მე შეუყედება. ჯერჯერობით. შენ მეტი შეგიძლია ავიტან ხო შენ დაგატყობებულს. რა გინდა ზმა? რა გინდა? რა შემოშა? მეცაო მიჭამს. აი. ვაიმე რას აკეთებს ეს? რაღაც გიო, მე ვერ ვხედავ რა ხდება და გადავხე. ეს მაზის ეგრე. მომენტ კამერა. ვერ ვხედავ ვერაფერს მიშველეთ. რამდენი მაზის არ ვიცი. ერთი, მაგრამ დიდი. ერთი კაცი მაგრამ სერიოზულად. შენ გააქრა მე მათ. გამოჭამეს ყველაფერი. всё, ჯიგრებო. ვაი მე რამდენი მეცინი ათი მეჭდა. всё. რა კაცები ხართ, ბიჭო. დასმული გაქვს. ყველა დასრულები ვართ, გიო, შენ მეგონი არ ხარ დასრული. აღარ გვაქვს. აი იყო. აი ომი გადავიტანე. შოკი მქონდა 10 ერთად დამაჯდა. რა მაგარი როჟები არის. ნუ გეშინიათ, კაი, ნუ გეშინიათ ეხა. აღარ არის საშ, გავიარეთ უკვე. ის რა პატარა. ო, ძალიან საყვარელია. აღარ გვაქვს. ბიჭებო და გოგო. ვაიმე რა კაი იყო. გაგისწორდა ნენა. ერთი შევახდა იქ ჩვენ რო შემოვედით, არ ვიცი. ეგრევე? ალბათ კი გამოიყვანა ეგ, ის ქალი აკონტროლებს რა თქმა უნდა. ნუ გეშინიათ. არა უშავს, არა უშავს. ო, კაი ვიდეო გამოვაკეთე. ტიპები არიან. ტრაკზე შეგიძლია მოეფერო. რა ტიპები არიან. მე ის პატარა რა საყვარელია. ძალიან, მე მეჯდა ეგ პატარა სულ, ხო? ორნი არიან პატარები თუ სამნი. მე ეგრევე დამახტა. ეგრევე 7 ცალი თავს დამახტა. უფ, შენც კაი დასველი ხარ, ჩემო გიო. მე დასველი ვარ. შენ ნაკლებად. შენ ნათი არა, შენ ნათია თითქმის არა. შენ როგორ ჭამე შენ დასუფთა დანაჩანგლით იყვნენ მოსულები შენ. რა იყო თო? ძალიან ინტელიგენტური. ჩვენი მენა გადაგვიზრდა. ჩემზე ვიშადილეს. ეს ქალი როგორ ჩვეულებრივი ამბავი არა. ტრაკზე მოეფერე აი იმას, მიდი. თმებში როგორ არ შეჭიდებული. დედა, მევეფერე ტრაკზე შეგიძლია იმას. ტრაკზე. ეგრე არ მოეფერე კარგად. ტრაკზე ოღონდ თავზე და რაღაც არ დახვიდე, მარტო ტრაკზე. ხო. იქით იკბინებიან ტრაკზე, ტრაკის გარდა. ჩუჩინი. ჩუჩინო. თავზე არ მოეფერო. არცაც სხვაგან, მარტო ტრაკზე. ო, ეგრე არა თქვენ ქალმა. ჩუჩინო. ჩუჩინო. ჩუჩინი. ისე დამახტა მე რა. ო, შემოვედი და ეგრევე წავიდა 4 კაცს თავზე მეჯდა ჭამდა. იციან, კი, როდის გაქვს საჭმელი და როდის არა. ეხა არ გაქვს არავინ არ მოდის ხოლმე და. ო, შევჭამეთ უკვე. ნახე რა ჭკვიანებია როგორ უყურებენ. ვინმე შემოვაო ეხა საჭმლითო ეს როგორ უყურებს. ველოდებოდნენ. დამოღამებული აქვს რა. ძალიან კაი იყო, მე მაგრა გავისწორდა. ძალიან მაზალო ტიპები არიან. მაზალო რატო რას? აი როგორ დადიან, ნახე როგორ დადიან. რა მაზალო დადიან. მის პატარა რა სიყვარულია. მაგარი როჟები არის. ერთი 4 მეჯდა მე რა აი რა. შემოდიან ეხა გადაიღე. ხო, გიო. ეხა ნახე, მოემზადე. წავიდა, ნახე, გააგებინეს, შემოდიანო. ნახე, ყველა მოი, ყველა всё, მობილიზდნენ, ნახე, როგორ მოდიან იმას. ნახე. всё, იცი. გაიგეს, მოდისო. საჭმელი მოდის. საჭმელი. გიო, გადაიღე ვიკაი. გიო, ნელა ამოძრავე, ხო რა ის არის? What the fuck? თავზე უნდა იმას შეხედე, ორი როზიან უკვე თავზე დასახტობად. ეგრევე რომ გააჩნდეს თავზე. ადმოემზადენ დასახტობად. თავზე 1-4 ცალია, თუ დაგახტათ რომელიმე არ შეგეშინდეთ. ეს ნახე რა არის, ამას შეგიძლია იმედად მოეფერო. ამას რეაქცია არა აქვს. რაღაც მომენტში დავიწყე კიდეღა, მაგრა შემომიდიო. ო, მინდა თავი ფერალა ეს სახეში მიყავდა ერთ. ეხა ნახე რომ დაასხდებიან თავზე. წავიდა. ის ველოდება ის კალი. ყველა იქ არიან. რა ხდება ეგრევე? ის კალი ბრატა. ოი რა ხდება? ეს შევიდა, შევიდა. აა, ქართველები არიან. ქართველები არიან. კი. ძალიან საყვარლები არიან. არა, ამათ იმდენი არ დაასხდე, შენ რომ დავგასხდე. გამხვალთ ვინ? ჯერ უნდა ჭამოს. წამოგავიდეთ თქონი ჩვენ უკვე ნელ-ნელა აქედან გავაგრძელოთ გზა. კარგად. კარგად, კაი დღე. ელიაუ მე არ ვარ იქიდან ჯგუფიდან გამიჩნდა. Can we go? Thank you. Just pop them on the side, sweetie. Thank you very Thank much. you very Was great much. experience. Good, I'm glad you enjoyed it. Thank you. ეგრევე დაკეტე. მიდი, დაკეტე, დაკეტე. ასფალტი დაისხით და წევრი. მაგარი. შედა. Thank you. Thank you. Have a nice evening. You too. Thank you. ოთხი ერთად რომ ერთი და ჩემზე რო სადილობდნენ. ჩემზე რო სადილობდნენ. ძალიან სასაცილო. მოდი ეხა დატრიალდით რომ გადავიღო თქვენზე ნაჭამი რაღაცეები. წინ არაფერი არ გაქვს. შენ გაქვს მარტო აი აქ რა. არაფერი ისეთ. ფიქრიას აქ მხარზე. და მეტი თითქმის არაფერი. ნათია თითქმის უფრაა. მე სად ვარ? ნათიას ვაფშე წინ კარგია. მე ვერ ვხედავ. შენ ყვითელი გეტყობა ოდნავ. ოკეი. ოკეი. ესენი ვერ გამოდიან. იქიდან დავიჯერო. ვოთ ეს დაუშლით ამათ. არ ვიცი. ის გვინდა რუკა, დაიწავიდეთ. აი რუკა. აუ, ლემურებმა მაგრა გამასწორა. რა, ლემურები სასაცილო. რა არის? აი ლემურები. რამდენი დამახტა იმენა. აი ესე ვიდე, ქანდაკებასავით, მეთქი ხა არ მიკვინო რა, არ დამგლიჯონ. ოპა. კროკოდაილები ტუკანები, ჰანზე. ეს not that interesting ალბათ. მოიცა ეს სად არის? აა, მოიცა შემახედე. აა, მოდი, შევიდეთ. მოდი. ხალხო, პატარა ის ვქნათ. ცოცხალს როგორ გაგიყვანთ? პატარა წრე ვქნათ აქ და დავბრუნდეთ. რომელი საათია, როგორ ვართ მას? აი, 40 წუთი. ოკეი. კარგად მივდივართ. ეი, ვაიმე, ლემურები ძალიან კარგები იყვნენ. ძალიან. კიდე ხო არ გინდას? 20 წუთზე მთავრდება ლემურები. თუ გინდა შევიდეთ. არა. აქველი არ გვირა და გოგო, პირველი ემოცია რო გახტებიან ერთიანად რა. 10 კაცი, 10 აი იმენა, ვიღაც გოგოს მიადგა, take it, take it, take it, take it. შემეცვალ ყველა. სულ ლემურებში ვიჯექი და გეღვეწები. ერთი აიღებ, ერთი აიღებ. იქ ოთხი ლემურით მიადგა, take it, take it, take it. თავზე, ხელებზე, პექებზე ყველგან ლემური მეჯდა. ეს რა როჟაა, შეხედე უცხო პლანეტელი. ნახე როგორ არ ვიცი. ვინ ახარ შენ ჯიგარო თო? ვაიმე რა უცნაურია ნახე. ვინ ახარ შენ ჯიგარო? Hornbill. როგორ დახტის? არ დადის, დახტის იმენა. ჰოპ, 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 ჰოპ. ვაიმე რა ტიპია. ოლივოიოს ჭამს თუ რა უროს პირში? ხო, ზეთი სხილია. გაი წამ. აი დიეტა ქონია tropical fruits ჭამს. ძალიან მაგარი მომხდარა. ოთხი ლემური რომ მივხვდა. იმ გოგოს არა აქვს საჭმელი რომ რავით გამოგართოს და უთხრას ხელი არ მოგიდოო და რა ქნას არ იცი. ფიქრია მიადგა. წაიყორე, წაიყორე, წაიყორე. ეს არის მაგარი კაცი, ნახე რა ლამაზია. რა არის? აი ეს აი იქ ხედავ? ხო, ხედავ. ძალიან ლამაზი როჟა. რა მხალაპილი გაქვს. ეს თო ცოტა ჩანამ ზეუყავს რაღაცნაირად. დაიშველები. ომი გაწერილია ფაქტორა პატივისცემით. როგორ? გაწერილია ფაქტორა პატივისცემით მორჩა. ვინ? ხათია კოვალენკო. ხო. ხათია ეგ მაშვენი. ეს რანაირი ნისკარტია? არა კარი. ლესავს ნახე მის რისთვის? მომლელს რო ჩავერჩო. როგორ ეყურება, როგორ ეყურება ეს. ესე რო ეყურება, ესე რო. რა კაცია, ესე ლესავს ნისკარტს. სად არის? აი ჩაიკუზა და დაინახა. აუ მართლა რა მომეს. სადაც დაინახა. აი. აა დავინახე, ჩაიკუზა კარგად, რომ თავით დაინახა. დავინახე, კი, დავინახე. ძალიან ლამაზია. რა უშავს ამ ქმებს? ძალიან კაი იყო, მაგარი გამოცდილება. ეს რა არის? ვიკვირის? ალბათ სპილო. ვინაა სპილოა ხო? არ გავს. სუქან. და აქედან შენი აზრით რამდენია გემრიელი? გემრიელი? აი ეს ჭამაზე რანაირად. უი რა სამ. აი მე რამხელა დინოზაურია შემი. აბა. რამხელა დინოზაურია. აუ. აქ არ შეგვიშვებენ ხო შენ? ამათა როგორ შედიან? ჰა, როგორ შორიდან აი იქიდან უგდებენ რა, ღიადან ალბათ ხო, რა. მაგრამ დასუფთავება ხო უნდათ ყველა ვარიანტში. არ ვიცი, მე იმასთან არ შევალ. ნახე რა მხელა. ეგ ვიცი. მაგრამ იქ უფრო ახლოს ყავს აკვარიუმში. იმ აკვარიუმზე დაყურებ. მაგრამ ნუ რამხელა აი. რამხელა დინოზაური. როგორ გდია ნახე. თათები უკვე დაისალა, წელები ეს. ესე გდია რაღაცნაირად. ე პატარა ანუ პატარა. ეს სწორად გდია და ის ესე გდია რაღაცნაირად. თავისად უდევს. როგორ ის რო უყვარს ხოლმე მაგალზე ჯერდება ეგრემდე. რანაირი ტიპები არიან. იმენა დინოზავრია. ეხა ეს დამაჯერე რომ დინოზავრი არ არის რა. და პიზდეც. ჩავედი, ქვევით ჩავედი. ხო, გავხდო. ცოტა 45 წუთი გვაქვს რა ხო ყველაფერი. ჰე, კენგურუ ყავს აქ. კენგურუ ნანახი ყავთ? არც მე. არა. აქ გვეყოლება ეხა კენგურუ. ხო. აი იქ არის კენგურუ. რომელი დიდი აბა? აქ ეს ჩიტები არიან. ძალიან. ფლამინგო. არ გირჩევ, ფლამინგოს ნახვა თუ გინდა წამოკაი. ეს ვინ არიან? ეს არიან როგორ თეთრი რაღაც მიხატია დიდი ერთობა და არ ვიცი რა. ქათმანი, პროსტადი. ხო და არ ვიცი რა. ეს მამალი. ბეიბი კენგურუს ყავს, უტირო ხო არ არის? ეს ალბინოსი კენგურუა? არ მგონია, ნახოთ მერე რა მივა. ნახავთ დედა. ეს ხა. რომელი? აი, ეს აწეულია ქალო. ესე ესე ისვენებენ, შეყოფილი აქვს ნათო. ყველა შეხედე ის ცალფეხა, ის ცალფეხა, ის ცალფეხა, ის ცალფეხა, ყველა ცალფეხაა შენი გადმოსახედიდან. ესე ფლამინგოები. იმას ეტყობა შავს. მიპოვე აბა შავის წინ. იქიდან წამო და იქიდან ნახო. ეწერება იქ. ვეღარ ვთქვა. აქაც ის ვინ არა. ნუ ეხლა ვერ ვთქვა. მე ვერ ხვდები ამ ქათმებს რა პრობლემა აქვთ კიო. რატო ვერ გადიან გარეთ? გადიან, ეს აქ არ უნდა იყოს ვაფშე. არ ვიცი. კროკოსთან რა შეხტებს ეგ ხო დედა აღარ ყავს. ბუნებრივი შეჭრა. ალბინო ვენეცუელაბუ. ნახევარი გავარტყი. ალბინოსი მიხვდი ხო? სული მისახვედი. აი აქ არიან კენგურუები. არა, არა. რომლებიც შიგნით არიან შესულები? გამააჯვით. სტუმრე მასპინძელო. მასპინძე. აი, გიერთი. ვაუ, დავინახე. აბა სად? აი, კუთხეში, მარჯვნივ. კუთხეში. აა ხო. წერს. წერს. ისვენებს. ეს ვინ არიტო? აუ, ის ვა! ესეა? ფა, ქორნი არიან, გიო, აქ არის მეორე, ნახე. აი მე ეს რა. ნისკარტია. ორი ნისკარტია. ხო ჩავიჯვი ეს რო დავიღო ცოტნეტა. ნისკარტია ხაზი. ანუ პირს ვერ კეტავს რა. პირს ვერ კეტავს ეს. აი ჯოჯოხეთი აქ შესვლა. რა არის ესა? გამურები დიდი. ვაიმე არა. შედი თუ გინდა. ჩაკეტილია, იქ ვინმე შედიოდეს. შედი თუ გინდა გიო გამოგვიტანე ვიდეო. აა. ეს იმის ვიდეოში. იმის ვიდეოში ეხლა რომ ნახე თორპიდიანი. აა დათვია? აუ, ამ ხელა დათვები არიან. ეს რო გავამეკითხოს. ძალიან საყვარელი. ეხლა არის მოფერება მოგინდება, მაგრამ ხო შემჭამა. არა. საქმეზე რა მინდა. არა, ეს პატარა, ეს ისაა რომ უნდა ეჩხუბო. მზის დათვია. რატო უნდა ვეჩხუბ და თუ შეჭ? თუ მოგზდავს. არა მგონია ეხლა. არც ერთ მე ამას მოვერიო. აა, ვერ მოვერევი, მაგრამ ანუ ხელები რო შეშინდება და გაგენებს. მე რანაირია? აა ძაღლისნაირი დროიშია. სანბია. ეს ნახე? რაღაცა ინისკარტიანი ხო. ყველას ესეთი ნისკარტები აქვს სასწაული. ნუ სპეციალური ისეთები ყავს, ამორჩეული რაც არასდროს არ ყავს ხოლმე. აქ კუ არის მაგრამ. შიგნით იქნება იქ შესული ალბათ. გიოს უნდა და გემრიელიო. აა, იქ არის ამერიკა. გიენები არიან. ეს ნახე მაჩხარბა. მაჩხარბა ნახე. იქ იგუზული. კუბიცას მარტო. აა, გიენები არიან იქ. გინდა? სად შეკავარ ესე იგი? აი აქ ქლემები. ნათ. წინ გავაგრძელოთ. და მერე გამოვიდა თუები? კი. კრუგზე წადის პილოტ ყავს წინ და კაი ვიღაცები რა. აქლემი გინდა ეს ჩავიდე? აქლემი. არა. გინდათ? აქლემი. აა, პრომოციების. წინ ყავს ფარშევანი. თეთრი. ნანა ყავს თეთრი ფარშევანი. აი ფარშევანი იქა. თეთრია? ო, შავები არის და თეთრი ვერ ახსენდა. ახა, თეთრი ვერ ახსენდა. ჯაიანტ კუ უნდა იყოს აქ, მაგრამ არ ჩანს. ესაა გემრიელი. აა, რა რამხელა? ვაიმე რამხელა ჩემი კარგი. სად? აი ხის უკან, მოდი ესა. აა, ხედა. რამხელა ხარ? ორი არის იქა. ორია. ეს დინოზავრია, გიო. ეს დინოზავრია, ტო. დაიჭერდნენ მე მგონი შეჭერა. всё, ვეღარ დადია. რამხელა ხელი აქვს. ვერ გადია, ნახე. ეს გამოვიდა всё. რა ტიპები? ვაიმე რამხელა, მართლა გიგანტურია. რამხელა. საავო. სიგიჟე. ომ. იქ ნახე ვინ არის. ოპა. მეფე. ეს დედოფალია. ორივე. რა სილამაზე. რა ლამაზია რა. ვაიმე. აუ მეფე ნახე. აუ შუაში რო წეს ის ნახე რა გდებული. ლამაზია. ესა აქ რო წეს ნახე. აუ, პროსტა რა სილამაზეა. ეს ნახე ამას რამხელა ფაფარი აქვს ამას. ეს კაი ნაომარია. ადამიანს ჭამს. ეს მეფეა. აა. ადამიანს ჭამს. ერთ-ერთი ვიზიტორი შეჭამა გიო. ხმები გესმის ზულებს როგორ ამტვრავს? ძალიან ლამაზები არის. მიდია. მოაჭამა ვიზიტორს. ვიზიტორია ეს ერთ-ერთი. ეს იცი რომელი ვიზიტორია? ლემურებთან რო ცუდად მოიქცე შეუგდეს ამას. რა სილამაზეები არის? ნახე რა ლამაზ თვალები აქვს. მოფერება მოგინდება, მაგრამ შეგჭამს. წამო ისნახოთ, ვეფხვები. რა სილამაზეები. როგორ ჭამს ერთი ნახე, როგორ ჭამს. ვი შედის ამათ, როგორ შედიან, პროსტა ეგ მაინტერესებს. აი, ნახე, ყველა ნაომარია. კი მირო შემეჩვია ეგრე ეშოვა რაღაც უკვე. გოგო, ალბათ თამაში დავებერებთ მაგას. ცხრებები არა. ზედმეტი მოსდით. ხმები ნახე, ხმები. ხმები. თავის ქალა დაამტვრია. ესენი წავამაზებია. ძალიან ლამაზები არიან. აი მე რა საოცრება, ნახე. რა გამხდრები არიან, არა წვე. რომელია გამხდარი? აი ეს. რამდენი კილოა შენი ეს რიტეკი? რა ვიცი, ძვლები ეტყობა. მაგერ ის თავის ქალას ჭამს, ნახე, ნახე. ამან ეს რო ჩაგარტყავს? ნახე, ნათი. ხო. თან მაღალზე რო ზის. როგორ ზის ეს მაგეცი? კაცი რა მხელა. ამან კი მივით რო ჩაგარტყას გაგაფრთხილებ. არა, ეს ეგრევე დაგბრიდავს კაცს. 400 კილოიანები არიან დაახლოებით რა. ისა, იმას ძვლები რო უყრიათ, ნახე, ძვლები რო უყრიათ ეგეთ. ეს შეგნით ვინ შედის საჭმელად იმათი ძლების. გასხები შენ გაქვს მანქანის ნათი? საიდან მოხდა? კილო. კილო. ქათმის ეშინია, ქათამას დავაჭმე. ნახე, ბაკრის გასაფრებს. აა, ტიპია შესული. ამასთან შესვლა შეიძლება, ეს playful პილოა. გინდათ შესვლა, მე არ მინდა. არა, არა, დამშრომლები არიან. არ გადაკეთოთ, დამშრომლები არიან. მე მგონი აქ შეგიძლია. თუ დაელაპარაკებ. ამხელა ცხოველია. აქ სპილოსთან რა ხდება ესე იგი? ამა თეთრი ფარშევანგი ვნახოთ. დედა, თეთრი ფარშევანგი. ნათო, თეთრი ფარშევანგი. ის მტერი რა შვება იქ? რა? პროსტა მტრედი. რა არის? ჩვეულებრივი მტრედია იქ. მტრედი შესული. შეპარულია. აი აუ ის ნახე რა ლამაზია. ის ნახე რა ლამაზია. კუდი გასავალ. გაგვიშალეთ რა კუდი. ეგ ჩვენთანაც არის. უთხარი მის ჩაიგე. რა იო ჩაჯიბიდეს კითხე. ფარშევანს რა უნდა უთხრათ კუდი რო გაშალოს თქვა. ოპ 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 უტ უტ უტ. გაგვიშალეთ კუდი. კუდი გააშლევინი აბა იმათ შენ ჯიგარო შენ კომუნიკაბელური ჩანხარ. ეს გაპუტულია, ეს გაპუტულია. არც იმას არ აქვს დიდებული. როგორ კოტკოტებენ? ქვევით არის რამე კიდე? არა. გავაგზავნეთ აქეთ და გავაგზავნეთ თქვენ რა ვნახოთ მოკლედ. ეხა იქიდან მოუვაროთ და გეპარდები დაგვხვდებიან. ჟირაფიც უნდა იყოს სადღაც. ჟირაფი სად არის? ანუ